მოწაღამის წვდიაჩი ის უკვე მერამდენე დასრულებს თავის საგუშაგო ჯეს. ისევ და ისევ რწმუნდება, რომ მხოლოდ ღამით იხსნება ადამიანი ყველაზე მეტად. თავისი წუხილი, ძახილი, თავისი შინაგანი ნათები. აი ეს პატარა ვარსკვლავი, რომელიც ანთია სახლი, იქ მარტოობა. ზე ასრულებდა თავის ბრუნვას და ისე ფრთენდებოდა. ფორსიკა, ბორგოს აეროდრომი, ის მშვიდად ემზადება ასაფრენად. მისია შამბერლის ლიონის თავზე გადაფრენით სამუას დაზვება. შვიდად იცვას კომბინიზონს, ამოდნებს ხანთანად თავს ძრავა. ემშვიდობება მექანიკოს 8 საათი და 45 წუთი. თვითმფრინავი ლაიტინგს 58 მიჰყრის ასაფრენი. ბილიკი წვდება მიწას. ეგზიუპერი აღარ დაბრუნდება. სან რაფაელოსთან მიახლოებისას მისი თვითმფრინავი ქრება საკონტროლო ეკრანებიდან. ამ ამბავს შეეძლო ეშვა ან მითი, ან გაუგებრობა. თუ ჩამომაგდეს ბაბინანი, არ მაშინებს ტერმიტერთა ბუდე, მე შიშ მგრიან მომავალი ტერმიტერი და მათი აგრესიული ამბიციები. შეიძლება იმიტომ, რომ მე ვარ მებაღეთს დაბადებული. 1944 წელი 31 ივლისი, სანტუან დე სენტ ეგზიუპერი. წერილი, რომელიც მან დატოვა თავის საწარმო კიდაზე გაუჩინარების